როდესაც გამოკითხვა ჩავატარეთ მაყურებლებს შორის, თუ რომელ ავტომობილს იხილავდნენ ჩვენ უხეშ ტესტ დრაივში, ჩელენჯერმა იმდენი ხმა დააგროვა, რომ ერთის მაგივრად ორი მოვიდა. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარიშვილი და ესენი არიან ჩემი კუნტები. ეს არის SRT Hellcat-ი, ჯოჯოხეთის კუნს რო ეძახი. ეს არის SRT Hemi 392. ამ ადგილას შეიძლებოდა ყოფილიყო დემონი, მაგრამ დემონი იმდენად იშვიათია და ზვირია, რა თქმა უნდა საქართველოში არ არის თორე დარწმუნებულო აუცილებლად გადმოგცემდა. იმიტომ რომ ორივე ფლობელმა, ორივე პატრონმა, აი როგორი სიხარული გამოგვატანეს, ისე აი რაც გინდათ ის უკეთინო. ლიჟბი კარგი ვიდეო გამოვიდეს და მიყვარს ეგეთი ხალხი, ვისაც იუმორი ესმის, შუტკა გაზდით ავტომობილებზე და ისე არა, აუ ძმაო, ჩემ მანქანას რაპონჩი დააჯვი და აზი არა ხარ. ამიტომ ჩვენ უბრუნდებით ჩვენ კნუტებს ორ უაგრესიულეს ამერიკულ, ნამდვილ ამერიკულს. აი ამერიკელი ტიპი თუ გინდა წარმოიდინო, პირდაპირ უნდა შეხედო აი ამ მანქანას. და ეგრევე ხვდები, რომ Big Mac-ზე გაზრდილი სუკანი 150 კილოიანი ტიპი ავტომატით $5 სტიკერით მანქანაზე. ჰოლესტერინის გროვა. მე ყოველთვის ფონი ქარებს და მასლ ქარებს, ნუ საქართველოში უფრო მასლ ქარებს ვეძახით, მაგრამ რეალურად ფონი ქარებზე გადავიდნენ, ნუ ფონი ქარი არისო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მაგას, როდესაც ტესტავდით იგივე Mustang-ს და იგივე Camaro-ს, ყოველთვის ვიზახით, დაკუნთული ტიპები არიან, აი არც გაბერილი, გამოყვანილი ტანი და ბოდიბილდერები. ეს არის ეს ცხიმის გროვა, აი ცარიელი ქოლესტერინია. Big Mac-იც არა, XXL menu-ს რო ყიდო, აი დიდი Big Tasty როა და ამხელა კოლა რო გაქი. ჩაისხავ და გემრიელთ რო გამო დიხა ძები შენ მანქანაში, ონ კიდევ უკვე 6 ცილინდრიანები არის და მართლა ნამდვილი Dodge Challenger-ებია ეს ორივე და მიგაზაო შენი დამპალი $5 სტიკერით. ერთადერთს ვიტყოდი Dodge Demon-ზე, რა თქმა უნდა მაგას ვერ გამიხილავ და არც მაქვს სურვილი, იმიტომ რომ მანქანა არ გყავს. აშკარება აქვს 2 და 3 წამი, რომელმაც მთელი მსოფლიო დააჩოკა და გეტყვით რა მოხდა ეხლა. პირველი თაობა რო გამოვიდა, ანუ ამ კუზავს ვიძახი, როდესაც გამოვიდა, იყო ამ ფონი ქარებში, მასალ ქარებში ერთ-ერთი ყველაზე ნელი, ანუ Camaro-ც და Mustang-იც აი თავში ურტყავდნენ. აი ძღნერივი დადიოდა, ვაფშე ვერ დადიოდა, ვერც ერთი ძრავით ვერ დადიოდა. ამიტომ მობეზდათ ეს პიჭაღება ამდენი ხანი, უყურეს და ადგენენ და გამოუშვეს დემონი. იმდენად ძლიერი მანქანა გამოუშვეს, რომ რეგლამენტი ვერ დააკმაყოფილეს, ამიტომ ის $1-იანი პაკეტი, რაც მოყვება დემონ ყიდვის დროს, ზუსტად იმისთვის არის, რომ შენ მერე დააკნონ და დემონი გახდეს დემონი. ისე არის შეულებრივი, ნუ თითქმის Hellcat-ი დაბალი ცხენებით, სანამ იმ კომპიუტერს არ შეცვლი, იმ წინა დისკეს არ დაუყენებ ჩატე დრაგის, არ დააყენებ შემშვებს და ასე შემდეგ Hairspeed-ს გულისხმობ და არ ჩაასხავ 100 პლუსი ოქტანის საწვავს იმ ცხენის ძალას ვერ იღებს და იმ 2-3-ში ვერ ჩქარდება 100 კილომეტრამდე.
მოდი შევეშვა დემონს, ეს ინფორმაცია თქვენ შეგიძლიათ მოიძიოთ, ეხა აქ ვერ გავული დემონით რომ აგიხსნათ. გადმოვერთოთ ისევ ჩვენ ჩელენჯერებზე, ციტლებზე, ულამაზესებზე. ჰელკეთი არის 8-ჩქარიანი ავტომატიკა, მეორე SRT ჰემი არის 6-ჩქარიანი მექანიკა. ამიტომ დრაგზეც ვიარეთ და დრიფტზეც. გავიგოთ როგორ დადიან ერთმანეთთან, ნუ რა თქმა უნდა შედეგი ვიცით, მაგრამ მაინც ვიდეოსთვის და ემოციებისთვის ჩვენ მოვაწყეთ ამ ორ შორის ერთმანეთში დრაგი და ამ დრაგს თქვენ იხილავთ ეხლა. მოგესალმები ჩვენ ვერდგულა მაყურებლებო, ალბათ იმის ილუზია ეხა არავის არ აქვს რომ SRT Hellcat-ს გაასწრებს. აქ სხვა იდეა არის, ის რომ SRT-ს აქ ბევრად ნაკლები ცხენის ძალა და ზუსტად დასტარტვაში, ანუ ჩავთვალოთ რომ აი ესეთი სიტუაცია რომ წარმოვიდგინოთ შუქნის შანსზე რომ ვინმეს დაუდგეთ, SRT-ს სავარაუდოდ უფრო მეტი შანსი აქვს რომ კარგად დაიძროს, იმიტომ რომ ნაკლები ცხენის ძალა აქვს და ბუქსაობაც მეტი არ მოუწევს. ამაში არის მთელი კოზირი, ასე ვთქვათ, SRT-სი, რა თქმა უნდა დიდ დისტანციაზე და ბანზე რო ეხა Hellcat-ი დაჩაგრავს და გაანადგურებს SRT-ს, და ესეც ისედაც ძალიან კარგად ვიცით. აქ მთელი იდეა არის იმაში, რომ აი მოკლე დისტანციაში 402 მეტრზე დრაგის დისტანციაში თუ ძალიან დიდი განსხვავება არის ამ ორ მანქანას შორის. ფასით ვიცით, რომ ძალიან დიდი განსხვავებაა, რეალურად სიარულში თუ არის მოკლე დისტანციაში ამ ხელა განსხვავება. და კიდევ ერთი ნიუანსი არის, თქვენ ვიცით, რომ ჩვენი SRT-ი მექანიკა, Hellcat-ი არის ავტომატიკა. მაგაზეც ვერ ვიტყვი ახლა უპირატესობა რომ მე მაქვს, იმიტომ რომ თანამედროვე ავტომატური გადაცემათა კოლოფიანი მანქანები უკვე ისე სწრაფად რთავს სიჩქარეებს, რომ აი ადრე რო იყო რომ ამბობდნენ რომ აი მექანიკით უფრო სწრაფად გადართავდა ისა, ეგ ნუ უკვე ჩათვალე აღარ არსებობს. ასე რომ ეხლა გაირკვევა ყველაფერი. გვეწია, მაგრამ მე ძალიან ცუდად დავძარი და რა თქმა უნდა კიდე დავდგებით. ესე იგი, ჩემ ოპერატორს არ ეღირსა გასწრება. რა თქმა უნდა, ისედაც ვიცოდით რომ გავასწრებდი, მაგრამ მაინც რა, გულს ხარი მოსწრებ. სტა ნომერი 2. ძალის რეალიზებას ვერ ახდენს, ანუ საბურავებამდე მიდის ძალა, მაგრამ თვითონ აი მოჭიდებაში უკვე ძალიან უჭირს რა. დასტარტვიდან SRT უფრო შუსტრია. აი შუქნიშიდან შუქნიშნამდე ძალიან ბევრს გაამწარებ ამ. ეხა ლანჩის გარაშე ვწდი, იმიტომ რომ აღლიარა გუხსავს და პროსტა დავაჭერ გაზ. გვეწევა როგორ გვეწევა, იცი აი აწყვეტილი გვეწევა რა. Ну, ვერაფერს არ უსვამს. ზონა თითქმის ერთი და იგივეა, ძალიან ცოტაა სხვაობა. Ну, ცხენის ზალაში ცოტა დედამიწა, ამიტომ რანაირათას არ უნდა დაუძროთ ყველა ვარიანტში ვასწრებთ. მოკლედ რისი დამსახურებაა ეს შედეგი. მოდი ჯერ ჰემი SRT-ს ჩავხედოთ ძრავში, რომელიც არის 6.4 ლიტრის მოცულობის. ეს ძრავი გამოიმუშავებს 485 ცხენის ძალას და 644 ნიუტონს. ესე გამოიყურება, ნუ კუზა უზარმაზარია, მაგას შეამჩნევდი და შემჩნევას არ უნდა, ქალაქში ერთხელ მაინც უნდა გინახავთ, ხვდები თუ არის გამოთლილი დიდი ამერიკელი მურიკა. ეს არ არის კომპრესორით, ეს არ არის ტურბოთი, ეს არის ატმოსფერული შიდაწვის ძრავი, 8 ცილინდრიანი, რომელიც ჩქარდება 4-2-ში, 0-დან 100-მდე, 4-2 წამი საკმაოდ კარგი შედეგია. მოდი ახლა მეორესაც ჩავხედოთ ჩვენ ნადირს. უკვე კომპრესორიანს.
ეს უფრო პატარა კუბატორის არის, ლიტრაჟით 6.2 არის, მაგრამ ამას ადგას უზარმაზარი ჩარჯერი, ანუ ეს კომპრესორი, რომელიც წნეხავს ჰაერს და ტენის ამ 8 ცილინდრში, გამოიმუშავე 7.7 ცხენიზალას და 880 ნიუტონს, ნუ 881 გამოდის. და დაუნგოლდ რო კარგაჭიც 880. აი ესე გამოიყურება, ეს ჩვენ ჯოჯოხეთის კატა, ეს ლოგო აქვს ეს RTS-ი და კნუტის, რომელიც იმას მიანიშნოს, რომ ეს არის ჰელკეთი, მაგრამ უტყუარი გარედან შეგვიძლია რაღაც ესეთივე ვიზუალზე მოვიყვანოთ მეორე ავტომობილი, ანუ დავაყენოთ იგივე ბამპერი, იგივე ტუჩი დავაყენოთ, მაგრამ უტყუარი დეტალი, რომელსაც ვერ დავგოიმდებით, ეს არის ფარი. Ну, ძალიან თუ მოიდომი ალბათ ამასაც შეცდო, მაგრამ რეალურად ესენი აქვს ჰელკეთებს და დემონს. Ну, ქვედა კუბატურას უკვე და სხვა ძრავებს არ აქვს, ეგ არის შემშვები, რომელიც პირდაპირ ხდება ჰაერი ფილტრში. ეს სუფთა ჰაერს, ესე ცივ ჰაერს იღებს და ძრავი და კომპრესორი ნაკლებად ცხელდება, ნუ მაინც ცხელდება, მაგრამ ნაკლებად ცხელდება და ეს ცივი ჰაერი იმით არის კარგი, რომ კარგი აფეთქება მოხდეს ძრავში, კარგად ჩაიწნეხოს ეს ჰაერი და ბენზინი, კლატენო რო ვიღასას ჩაუფარო ეს ლანჩით რო დაძრო და გაგძროს ყველაფერი. ზუსტად მაგიტო გააკეთეს და ამ ავტომობილმა პირდაპირ ვიძახი, ამ ჰელკეთმა, ჰელკეთ რედაი გამოვიდა კიდე, დემონი არის და მე კიდე რაღაცას მოიფიქრებ დემონის რაღაცის რაღაცას და ერთი სიტყვით ორივე ფარზე არის ეს დიდი დირკა, საიდან ჰაერს იღებს, ნუ ერთი უკვე აგიხსენებთ პირდაპირ ჰაერს ფილტრში დგება, ნუ მეორეც იქით რაღაცას უბერავს ვენტილატორივით არის. აქაც მინდა შეხედოთ კარგად, რომ ფარები ჩვეულებრივია, ლიზები აყენია, არ არის აქ ამოშიგნული და შიგნ ჰაერი არ უბერავს. ერთი სიტყვით, მთავარი, რატო აღხსენე ეს ყველაფერი და რატო გადავდივართ მაღაზე. დრაქს უყურეთ, აქ უკვე, ნუ შედეგი კიდე ვიზახი, რომ ცნობილია და ისედაც ვიცოდით, რომ ჰელკეთი გაასწრებს და ჰემიძრავს. ის თავის ცხენებს, თავის პატარა ცხენულებს, 485 ცხენიზალს იყენებს თავის ზონასთან შეფარდებით, რომ ჩვეულებრივ საფარზე, ჩვეულებრივი საბურავით, ანუ დაფულ საბურავით კარგად აჩქარდეს. SRT ჰელკეთი და ასევე დემონი ყველამ კარგად ვიცით, რომ ჩვეულებრივ საფარზე, ჩვეულებრივი საბურავებით არის ჩვეულებრივი ბენზოყი. აი ბენზოყი, იმიტომ უბრალოდ ვერ ჩქარდება, ვერ ეჭიდება. ეს ავტომობილები სპეციალურად გამოუშვეს დრაგისთვის. ანუ დრაგისთვის რას ნიშნავს? შენ მიდიხარ სპეციალურად აშენებულ ტრეკზე, სადაც სტარდება დრაგ რეისინგი, სადაც საფარი არის სხვა, სადაც იქ წებოვანი არის და მეტი წებოასხია, რომ მოეჭიდოს კარგად. აყენებენ უზარმაზარ სლიკებს, საბურავებს, პორტულს, რომ გაცხელდეს და მეორე კარგად მოეჭიდოს და ზუსტად თავის პოტენციალს იყენებს ეგეთ საფარზე. ჩვეულებრივ ესეთ ასფალტზე, ესეთ სიცხეში, ჯოჯოხეთურ სიცხეში და მით უმეტეს ან მიცვეთილ საბურავზე, რა თქმა უნდა, უჭირს აჩქარება, მაგრამ იმდენად ძლიერია ჰელკეთი, რო აჩქარებაში რომ წვერ ეჭიდებოდეს, თქვენ ნახეთ უკვე შუიდან ისევ ასწრებთ ამ ავტომობილს ჰემი SRT-ს, რომ ნუ აზრი არ აქვს. ყველა ვარიანტში ვასწრებთ და ყველა ვარიანტში რამოდენიმე კუზაოთი ასწრებს. ეს მხოლოდ იმას მიუთითებს, რომ ეს თავის ცხენიზავს ბოლომდე რესურს იყენებს და მართლა შედეგი სახეზეა, რომ ეს ავტომობილი ერთ-ერთი ფავორიტი ფონიკარია მსოფლიოს მასშტაბით. 7.7 ცხენიზავა. 7.7 ცხენიზავა. ანუ რო გესმით ეს 7.7 ციფრი ცხენიზავა, ბევრს ვერ წარმოუდგენია და შეიძლება გასწავას მიეცეს კაცი, მაგრამ აი მოდი რეალურად ავიღოთ რა. როგორ შეიქმნა ეს ძრავი? აი რაზე ფიქრობთ ზოგადად? შევროლეტმა და ფორდმა, როგორც ყველა სხვა დიდმა გიგანტმა ავტო კომპანიებმა, გაყვნენ იმ გზას, რომ გარემოს დაცვა არის მნიშვნელოვანი და გადადიან ჰიბრიდებზე, ელექტროავტომობილებზე, აგერ ფორდმა დაჟე მუსტანგი დაანონსა ელექტრო და აი რაღაცებს რა თავიცის, რომ გარემოს არ უნდა დავაბინძუროთ და უნდა მოუაროთ ჩვენ დედამიწას, ჩვენ პლანეტას უნდა მივხედოთ და რა ხდება დოჩი, კამან და ზის, ყველაზე იაფიანი ლუდით ხელში. აი ყიდიათ გარემო, აი გარემოს დაცვა და ამოიხჩობი თუ არა, ადგნენ და ყველა დიდი კომპრესორი დაადგეს, რაც კი იპოვეს და რაც კი შეეძლოს, რომ გაეკეთე. აი დაადე გარემო, აი 7.7 ცხენიზალდა. დემონზე საერთოდ 840 ცხენიზალა აქვს. აი მაგის იქით სადღა უნდა წახვიდე? აი სადღა მიდი 840 ცხენი, ანუ იმდენი ცხენი აქვს და იმდენი ნიუტონი აქვს, რომ მანქანას ვერ იყენებ. ანუ მანქანას ვერ იყენებ, უბრალოდ გახარ დებილი ვით და ბუქსაობს. ტრაქ სტრიპი გამიკეთე ტრაქში, ეგ ხო ყველგან არ არის და ანუ ზოგადად პროსტა სახელი არის დემონის და მაგ მანქანას ისე თუ იყიდი, რომ მართლა ფარეხი გეყენო და თქვა, რომ დემონი ყავს. აი სად უნდა იარო დემონით? მაგრამ მოდი რეალურ ცხოვრებაში ავიღოთ, ეხა რა შვებიან ესენი. აი ევროპული მანქანები ავიღოთ, ხო, რომელიც გინდათ წარმოვიდგინეთ, ევროპული, ნებისმიერი სპორტული, კარგი, ბევრცხენიანი. ამდენიანი არც ყავთ, რანუ იშვიათად გამ. აი ცოტა დაბალ ცხენებში, აი 600-ზე 500. ანუ
ისენი პერფორმანს ისე იყენებენ, ისე აკეთებენ იმ ავტომობილს, რომ რაღაც ხენი ძალიან ძრავს რომ დებენ, ის რომ გამოიყენოს ავტომობილმა ბოლომდე. ანუ რას ნიშნავს ეს? ავტომობილი არ ჩატე ბევრად. ეს არის ჯიპი ჩათვლა. ჩვეულებრივი SUV არის უბრალოდ დაბალი ჭერი და ძირს გათხლეშილი. 2 ტონა პლუსით არის. აი ზუსტად აღარ მინდა დავკონკრეტდე, იმიტომ რომ 2 ტონა რომ ესოს უკვე საკმარისია იმისთვის, რომ მიხვდეთ, რომ ეს არ არის სპორტული ავტომობილი. უბრალოდ აი დრაგზე პირდაპირ ჩაიაროს, გააჩერო, წამოხვიდე უკან. ძალიან ჟირნათ არის მოყრილი ყველაფერი ამაზე. წონაც, ცხენებიც, ვიზუალიც შეხედავთ, ძალიან მამაკაცური მანქანა არის. იმდენად მამაკაცურია, რომ ფუჩუს დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი ფემინისტები შეიძლება ადგნენ და ჩელენჯერი შეიყვანონ გასაპროტესტებელ სიაში. ანუ საგნად შეიძლება აიღონ ეს. აი იმდენად მამაკაცურია, ვით ჩაგრებით, აი მაგაც სინსიგალ გაწყეს. მაგრამ დოჩი, ვინც მუშაობს დოჩი, იმათ კიდიათ, აი მსოფლიო კიდიათ ეგეთი შტაბეჭდება მრჩება. ყველა ტოპ სპორტული ავტომობილი დღესდღეობით რომელიც გამოდის სუპერკარი გინდა, რაღაც გინდა, ნებისმიერ სპორტკარი გინდა, კუპე გინდა თუ არაკუპე გინდა, ყველა უკვე იმ ეტაპზე გადადის, რომ ელექტრო ავტომობილებისკენ, ელექტრო ძრავებისკენ იხრებიან, ჰიბრიდულ რაღაც ბოზობებისკენ მიდიან, რომ რაც შეიძლება ეს ახალი ტექნოლოგიები აითვისონ, დახვეწონ და გამოუშვონ. ერთი სული აქვს. ამათ არა. ესე იგი, ორი ავტომობილი რატოა? პირველი რომ ერთი ავტომატიკა და მეორე მექანიკა და ეგ უკვე საინტერესოა და მეორე მთავარი, ამ მთავარი ამოცანა. ამოცანა გვეკითხება. უნდა ღირდეს თუ არა ორჯერ მეტი ჰელკეთი SRT, SRT HEM-ზე. ანუ ორჯერ მეტი ღირს თუ არა რეალურად. მოდი ახლა პირადად მე გეტყვით ჩემ მოსაზრებას. ეს ყოველთვის არის ჩემი მოსაზრება და ვიღაცაზე პანიკაში ნუ ჩამივარდებით. განსხვავებას რო უყურებ, ახლა ამ ორ ავტომობილში არის ძალიან ცოტა. დისკები ხომ საერთოდ ერთ და იგივეა ყველა. უკანა მხარე ტრაკი, ხო, ორივე სიერტი, ფარები ერთ და იგივეა. სალონიც იგივეა. აი, ერთი და იგივეა ზუსტად. აი, განსხვავებას ვერ იპოვეთ. ერთ-ერთი რაც არის სხვა, აქ არის უზარმაზარი კომპრესორი, თვალმა მექანიკოსებმა იქ ხელოსნება რომ დააყენეს, ლუდით გათხლეშილებმა. მეორე, წინა ბამპერი და კაპოტი არის სხვა, კრილოებიც კი ერთი და იგივეა. ანუ ერთი ზომა არის, ერთი ფორმაა და ავტომობილში თუ ვერ ერკვევი, ვერც შეიძლება ვერც გაარჩი. უბრალოდ ეს მოგეწონება რა შეხედა. ვარ გეგონოთ რომ ამის ვიზუალს ვაზაგე, მე ძალიან მომწონს, როგორც ვახსენე, ძალიან მამაკაცურია, ძალიან აგრესიულია და ნუ ამ ხმასთან ერთად, რაცუნთან ერთად, ხო, ნუ საერთო ძალიან მაგარია. ნუ ჩემ გემოვნებაში ესეთი ავტომობილები ჯდება. არ არის აუცილებელი დამეთანხმოთ, ბევრს ეწინა პორშეზე რო თქვი კუზიანია, მაგრამ ყველა პორშე ეგეთია და ყოველთვის პორშეს ფლობელები და ფანები იმიტომ ყიდობენ, რომ პორშე არის ეგეთი. იგივენერად არის ამაზე. თუ მოგწონს ესეთი უზარმაზარი ავტომობილები, რომელსაც უზარმაზარი ხმა აქვს და უბრალოდ ბუნაოს აკეთებენ ისეს, რომ ღრუბლის მაგივრად შენი გაცოცხლის საბურავების კვამლი ადის, მოგწონს ან არ მოგწონს? იმიტომ არის ყოველთვის დავა ევროპულ ავტომობილებში და ამერიკულ ავტომობილებში შორის. ამერიკელები აქცევენ სხვა რაღაცებს ყურადღებას. აი ავიღოთ რაღაც პრადო. ე პრადო საუთ რბილი იყო, ეხა ეს მანქანა. ნუ ამერიკელებს მოგწონთ ეს დიდი როხროხა ავტომობილები, უზარმაზარი ესა. ბერკეტით რომ უნდა გადმორთო ეს დიდი საჭე და რო დაგიხა. ევროპელები პერფორმანსი არიან, უნდა იყოს ჩატე, უნდა იყოს მანევრირებადი, უნდა იყოს საუკეთესო ტრეკზე, უნდა წავდეს ცოტას, გარემოსთვის უნდა იყოს ას კარგი, ანუ გამონაბოლქვი CO უნდა კონდეს ძალიან დაბალი. ეხლა როგორც ახსენე უკვე აღარ დავიწყებ იგივეს, რომ აი ძრავებს ხვეწავენ და გადადიან სხვა ეტაპებზე. შეცვალეს, აი BMW-ში ამდენი ძრავი გამოიცვა, 6 ცილინდრი, 8 ცილინდრი, 10 ცილინდრი მე რე ჩამოვიდნენ ქვევით, მე ტურბინა მიაყენე ძი და რაღაც ბოზობას მოიგონებენ ამერიკელები. 8 ცილინდრი დაადე, იპო რაღაც უკანა ეზოში მიგდებული კომპრესორი დაადე 800 ცხენი დავაი დავ. არ უხოს პორშეს სავით. არ არის ისეთი ფიცხი როგორც არის მაგალითად BMW. არ არის ტექნოლოგიებით გაძეცგილი ისეთი როგორც არის მაგალითად Mercedes-ი. აი რაღაცე კომფორტებს გულისხმობ სალონში. უბრალოდ აი ეს არის მორი. აი ხეს რომ მოჭრა მორი რო დაგრჩება, უბრალოდ იმდენად მძიმე მორია რო და ძვირიანია რო იცი რომ აი ეს კაი უნდა იყოს. აი კარგია, მოდი გავიკოთ. არ უხევს? მოდი ძალით მოვაცურავთ. მაგისთვის რა გჭირდება? რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომი და ჩვენი მოსახლეები. მოდი დრიფტით გავიაროთ მექანიკით უკვე ამ შემთხვევაში. We'll be right back.
ადამიანი ღმერთდემონისგან არ ველოდებოდი. მე მეგონა თუ მოგიწყდებოდა, აი ვაფშე ვერაფერი ვერ გიშველი და საერთოდ დედამიწაზე აი ნაკურთხალს თუ გადაიცხავდი, რომ ამით გასწორდე. თუმცა кайფი გრძელდებოდა და მაგრად გამისწორდა, ვაგრძელებდი. დაიბადა ალბათ შეკითხვა, რომ ჰელკეთით რატო არ დრიფტავთ? რატო არ დრიფტავთ? სანამ დაწერთ მაგ კომენტარს პირდაპირ გეტყვით. პირველი, რა თქმა უნდა, დრიფტში უპირატესობას ვანიჭებ მექანიკურ გადაცემათა კოლობს. კარგად მუშაობდა სხვათა შორის. და მეორე, მთავარი, ნუ მექანიკა ავტომატიკითაც გამოვა, ეხა მერაც ვიარე, რა თქმა უნდა, ავტომატიკითაც შესაძლებელია. ძეობა ქონდა, ანუ ერთი ვცადეთ, ერთი მხოლოდ, ორი დონატი და რა მოხდა? საბურავი აღარ იყო. ლოცულობდიო, შემოსულიყავი აქამდე პადოკამდე. მომე, პირდაპირ გეუბნებით, არ მოველოდი, მართლა არ მოველოდი, აი მეგონა რა, ყველა დებილი მანქანა იქნებოდა, მაგრამ როგორ არ ვიცი, ეს ეთქობა ეს adaptive suspension, ანუ ადაპტირებული დაკიდების სისტემა ეხმარება ძალიან ამ ავტომობილს, რომ ეს ზონა გადანაწილოს და ისეთი ბალანსი შექმნას, რომ შევძლოთ ავტომობილის დამორჩილება. მეც ვერაფერს ვერ ვიტყოდი. რეჟიმები აქვს, რა თქმა უნდა, ეგ რეჟიმები შეგვიძლია ავირჩიოთ, მაგას უკვე სალონში განახეთ, როგორ ხდება, ძალიან მარტივია. ეგ დამეხმარა იმისათვის, რომ შემეკნათ ჩემი წარმოდგენა ამ ავტომობილზე, ის წარმოდგენა, რომ მარტო დრაგი არა, დრიფტზე შეგიძლია გაერთო, ორივეთი შეგიძლია გაერთო. იმდენად მარტივი სატარებელია, რომ ბევრ ისეთ ავტომობილს, რომლისგანაც მოველოდი უკეთეს დრიფტს, იმათ აჯობა. პირდაპირ ვიძახირო, დრიფტშიც გამოდგება ეს ავტომობილი, რა თქმა უნდა, სამოყვარულო დონეზე. იმიტომ პროფესიონალ დონეზე, რომ ეს ავტომობილი წავიყვანოთ რაღაც შეჯიბრზე მოგვიწევს გამოსვლა და გვინდოდეს, ნუ მაგის არ ვიცი, ძალიან დიდი შრომა დაჭირდება. აი ძალიან დიდი შრომა. ნახევარი მანქანა უნდა გადაჭრათ, რომ წონა შევამციოთ, იმიტომ წონა იგებს დრიფტში. Chrysler-მა 2005 წელს წარადგინა ეს ჰემიძრავი და ეგ ძრავი ჩაიდა ყველა ავტომობილში, რომელიც კი ოდნავ ჩქარა დადის. ეს არის ჩელენჯერი, ჩარჯერი, იგივე ჯიპი, Grand Cherokee-ები, SRT-ები ოდადია. ყველგან ერთი და იგივე ძრავებია მოკლული. აუ კიდე რამე გახსენდება, რომელია მაგას? Track Hawk-ის ეგ არის. ყველა მანქანა მოკლული, დიდია და ბენზოყია და ამერიკულ Muscle Cars-ს გავს ყველგან და უკვე ეს ჰემიძრავები. იმის გარდა, რომ ორივე Dodge-ია, ორივე ჩელენჯერია და ორივე წითელია და ორივე თითქმის ერთნაირ ვიზუალზეა, კიდე ვიპოვე ერთი მსგავსება. აქაც ამ სოილიას ხია ძრავში, იგივე დაშვება აქვს. აკაც ამ სოილი ასხია. ბევრი მეუბნება ხოლმე, რომ აი შე რეკომენდაციას ვალვოლინს უწევ. მე ყველა ვიდეოში, სადაც ვალვოლინი ვახსენე, მე არ მითხოს, რომ ყველაზე კაი ზეთია და სხვები პირდაპირ ნაგავში უნდა გადაყაროთ. მე ყოველთვის ვიძახი კარგ პროდუქტზე, რომელიც არის დაკავშირებული ავტომობილებთან, რომ ვაღიარებ, რომ კარგია უბრალოდ. პირდაპირ ვაღიარებ, რომ კარგია. ამ სოილი ვიცით, რომ კარგია, პრემიუმ ზეთია, ნუ ხსმენია, ასხია ორივე ავტომობილში, იგივე დაშვება აქვს, რაც ამ ძრავებს ჭირდება. და როგორც ჩანს, ორივე პატრონმა ამ ავტომობილების მფლობელმა
ჩასხა ამსოილი. რაოდე საუბარს ვამთავრებ ნელ-ნელა, იმიტომ რომ საუნსაც მინდა გადავხედოთ. ნუ დიზაინზე აქ ბევრი სალაპარაკო არაფერი არის, პირდაპირ ვიძახი. ან მოგწონთ, ან არ მოგწონთ. ჩემ გემოვნებაში ჯდება და მომწონს. ესე იგი, რა ხდება? ორჯერ ზვირი უნდა ღირდეს თუ არა? თუ თქვენთვის პრიორიტეტია სისწრაფე, რა თქმა უნდა, ორჯერ სწრაფია. ორჯერ კი უფრო აი მაღლებზე მიდის და მიდის იმასთან შედარებით. ხოლო თუ თქვენთვის 500 ცხენი ძალამდე, ნუ თითქოს 500 ცხენი რაღაცებს აი მაიმუნებს და 500 ცხენია. საკმარისია როგორც ჩემთვის, მაგალითად თუ არ გინდა დრაგი და მაინც და მაინც 300 სიარული არ გინდა ბანზე და უბრალოდ კარგი მანქანა გინდა ყავდეთ და ორჯერ ნაკლები გადაიხადოთ და ისიამოვნოთ, თუ ეს თქვენთვის არის მისაღები, მაშინ რეკომენდაციას მე ამასაც უწევდი, იმიტომ რომ ჩემთვის მაგალითად სავსებით საკმარისია ეს ცხენი ძალა. ამის დამავის და ორტონიანი ავტომობილის მუხრუჭები. ქარხნას მოყვება ბრემბოები უზარმაზარი აპორნებით. ეს უკან არის წინანახი, წინა უზარმაზარია. გაერთობით ამის ხუნდების ყიდვაში. Ну, იაფი არ ჯდება, მიხვდით, ორივეს ერთად იგივე იდენტური არის. საბარგულშიც მინდა ჩაიხედოთ. ზოგადად კუპეებს ხოლმე არ აქვს სამხელა საბარგული. არ ვიცი რითვის არის, რა უნდა ჩადოთ, მაგრამ საკმაოდ დიდი სიურცია საბარგულშიც. ეს კამერა უკუსლეს. ეს ნამდვილად გჭირდებათ, იმიტომ უკან ბევრი არაფერი არის. ორივე იდენტურია, იმას თუ არ ჩავსულით, რომ ერთი არის მექანიკა და წითელი სალონით, მეორე არის ავტომატიკა და შავი სალონით. გადავიდეთ, განახევთ ახლა სალონს. ჰემი ესეთ სალონში ვართ ჯერ, იმიტომ რომ ჰელკერს უფრო მეტი რაღაც ოფციები აქვს, ფუნქციები და მაგ ყველაფერს შედარებას გავაკეთებ მაგ ყველაფერს. ესე იგი, რა ხდება აქ? ამ ხელა ტორპედო მე ძალიან დიდი ხანია არ შემხვედრია, ან ტორპედოს დასაწყისს და დასასრული, ან კაპოტამდე რაც არის, კაროჩე, ეს რომ გადაიტხრო, პატარა ლოჯი შეგიძლია მიაშენო. ხოთაშორის პირველად მომეწონა ამ ხელ ტორპედო, იმიტომ რომ შეზღუდული არ ვარ სალონში, ან სივრცე მაინც მაქვს. სივრცე მაქვს საკმარისი, არ მაწუხებს არაფერი, საგაიფო ძივარ, უკან დიდი სივრცეა, ეგეს მინდა აღვნიშნო. როგორც X5-ში იყო ხბოჩოლა, აკვყავს დინოზაურ ფისო. აგე თილისმა, ყველა მანქანის და პატარ-პატარა თილისმები. რა გითხათ? სანამ ჩამოვიდოდი ტრეკზე, ქალაქი ხო გამოვიარეთ ამ თვილის და რუსთავის, სანამ ჩამოვედით, ვისიამოვნე მანქანით, აი ყოველ დღე შემიძლია ბედნიერად ხნარად ვიარო ამ მანქანით, ოღონდ ბედნიერად რა, ნუ უფრო აგრესიულად, აი როგორც მინის ვიდეოში ხო, აი მინით რო დადიხარ გიხარი, ამიტომ დადიხარ ყბა გამოწეული 8 ცილინდრი, აი შუკინჩაზე რო ჩერდე, აი ჯერ თვალები და მერე სახეტრიალე. ესაო შენ და აი აუბღუილებ ეგრევე ვინმე და მე ზომამ არ მოატყუოს ეგრევე ჩაუფარე. აი ეს ხანდაზე ვერეული ამ მანქანით. და ვერ გაგიხარდება. ამიტომ და იყოს დაგრძული. ვერ დაიღლები, ისევ შეგახსენებ რომ დაიღლები, გაჩერდები და ასვენებ კუნთებს, მე ჩაჯდებით, ისევ ამოქოკავ ბადაბელ. ოღონდ ერთი ხელი უნდა კონდეს ესე რა, იმიტომ რომ თუ მოგიწყლა რომ ეგრევე დაინტრო და მოყვდე, რო არის ძალო. გასაჭირო ორი ხელი. მოდი მაიმუნობას მოვრჩეთ. პირდაპირ ვიძახე სალონის მომეწონა. არ მოველოდი არც სალონს ესეც. მუსტანგსა კამარას შევადარო ტარებით, სალონის კომფორტით და თუნდაც ვიზუალით. რატომღაც ეს უფრო მომეწონა. ფიქრობდი რომ მუსტანგის უკეთესი იყო, მაგრამ რატომღაც აი ამას უფრო მოვერგე. რანაირად მოვერგე ამანქანას ვერ მივხვდი. იმიტომ რომ ამისინა ჩელენჯერები რო წამოვიდა, კატასტროფა, საშინელი სალონი ქონდა. აკაც არის ეგეთი რაღაცეები, აი რასაჭირო იყო ეს რომ დააყენეს და აი მაგალითისთვის აი ეს რა, ეს სამზეური და ეს რა, იმიტომ რომ აი აქედან და აი გამოწიო, საბეჭდი მანქანა მაგთანაა. რა შეიცვალა კიდე? თავარი მაჩვენებლების დაფა, რომელიც საკმაოდ საკაიფოდ გამოიყურება ამ მანქანაში. ესეთი წარმომედგინა და ზუსტად ისეთია, როგორსაც ვისურვებდი. ძველებური მანქანის ვიდი აქვს, ოღონდ თანამედროვე არის. შუაში პატარა ესეთი მონიტორი აქვს, მონიტორი რა, დისპლეი აქვს, სადაც უკვე ავტომობილის ინფორმაცია შეგიძლიათ ნახოთ, ნუ ეგეთ ნორმალურია, თანამედროვეა. მერე გადმოვდივართ უკვე ბარზე. ბარიც არის მომართული შენსკენ, იმიტომ რომ ფული შენ გადახდილი და შენი მანქანაა და შენ დადიხარ დაჭიმული ხმით. მონიტორმა დამაინტერესა სხვათაშორის, იმიტომ რომ ამერიკული მანქანები ხო გამოირჩევა ბანზი მონიტორებით და ფუნქციები რო არ აქვს, მაგრამ ხიბლის მაგაშია, ყოველთვის მაგას ვიძახი, ანუ მე არ ვაჭავ, ანუ ხიბლია მაგაში. არ აქვს არაფერი, არ ფუჭდება. მაგრამ ამათმა ტრაკი მიწეს, გაიყიდნენ. ჩადეს ახალი ტექნოლოგიები, გაწესდეს, რაღაც ევროპულსაც კი ვამსგავსებ, რაღაც ფუნქციები მომინდომესა ტაჩი. ამერიკულია, რაღაც რიჩენ ნაჯახი უნდა ჩაარტა რომ ერთებოდეს. თავამებს მეტი არ მინდა ამერიკულ მანქანების ელექტროობამ გაუბეროს.
აი ევროპულებში როგორც არის, აი საწოვის ჩასხმა რო გინდა და სანამ ჩაქობ ვინც ასხავს ის რა, აი პისტოლეტს რო გამზადებო მოხოლ ეგრევე გაგიყოს ის რო არ გასწეს ერთი წანა და მოგიშორას. გააღო ჩეკი ანტოს, იო. ცუდი საწოვია ჩეკმა ანტო, წვიმა წამოვიდა ჩეკმა ანტო, საბურავმა დაიშო ჩეკმა ანტო. სოლმა გიყალთა ჩეკმა ანტო. ანუ ყველგან დადიხა ობედეთი დაძდევ და ელექტრიკებს აკუზე აუ ჩამიქრე რა ჩეკი ძმობას გაფიცებ. აი ოიცე მაგარი მასი ხო, აი ლონკაში ხო, აუ ჩეკი ჩამიქრე რა გეხვეწები. რა სა ჩეკი ჩამაკაიფე რა. ეგ არ მინდა ამერიკულ მანქანაში. ეგ დაიტოვოს Mercedes-მა, დაიტოვოს BMW-მ, დაიტოვოს რაღაცა Range Rover-მა, დაიტოვოს Porsche-მ. იყვნენ თავისი ანთებული ჩეკები. ამერიკულ მანქანაში საერთოდ ჩეკის ნატურა არ უნდა ეყინოს. ჩეკის ნიშანი არ უნდა ნათდებოდეს. არაფერი. თუ გაფუჭდა, უნდა აფეთქდეს და ეგრევე მიყვე მანქანას. სხვა ამაში მეტი არაფერი არ მინდა. რა შეიძლება აბიუკეს, სასიამოვნო ძივარ, სხვათაშორის ესეს რბილია, ტორპედო რბილია, რაც არ არის დამახასიათებელი ეს მასლქარების. რაღაცაშია, არ ვიცი, ამერიკელებმა რატო გადაწყვიტეს, ეგენი მაგას ხო ვერ გაიგებ ვერაფერს რა. შეიძლება უსო გადაწყვიტონ, რომ თავისუფლები არ ვართ და ჩამოვიდნენ ჩვენთან. შეიძლება თქვა ვერაფერს ვერ ამჩევთ განსხვავებულს, მაგრამ ჩვენ უკვე ჰელკეთში ვართ. პირველი საინტერესო, რაც იმ ჰემი ესერტეს არის, აქ არის ორი გასაღები, ერთი წითელი, ერთი შავი, გურდული და ბოზური. ესე იგი რა ხდება? შავი გასაღებით თუ ქოქავთ, გვაქვს 500 ცხენისწავლა. თუ წითლით ქოქავთ, გვაქვს 700 პლუს, ანუ თავის 7-7 ცხენისწავლა. ესე იგი, აი ის ტუში ჩამახედა, ვინც ეგ მოიფიქრა, რო ადამიანი მიდის, თან მითუმეტე სენჩი რა, ახალიო გამოვიდა, დოჯის სადილეროში შევიდა და ახალ 700 ცხენისძალიან ჰელკეტს ყიდულობს და რატომღაც რო უნდოდეს 500 ცხენისძალიანი გასაღები. აი რა ვინ მოიფიქრა, რატო უნდა უნდოდეს, რატო უნდა გამიჩნდეს ჰელკეტის პატრონს, მე რომ მოდი დღეს 500 ცხენი დავკოკავ, რომ მომინდეს, რომ შემაწმინოს ეშმაკმა აქედან ყურშიო ჩამჩურჩულოს, ვერ მოუმატო ცხენისძალი. რა, აი აბსურდი არის. და რითი იმართლებენ თავს დოჯის წარმომადგენლები? აი მე როგორც რომ გაცოლო გაატანო რა, ანუ სოლი 700 ცხენით მოკვდება თუ 500 ცხენით მოკვდება და დაინტერესება რა მნიშვნელობა აქვს? თუ 500 ცხენი ისეთი ცოტა არის, რომ ვერ მოუცურდება რა, ის ანუ აბსურდია ერთი სიტყვით რა, ბევრი ვარ გავატრაკო, დანიშნულებას ვერ მივხვდი, მაგრამ ერთადერთი ის ვიცი, რომ წითელი გასაღები გექნება უჯიბეზე და შავი ეგდება სახლში. შავი უბრალოდ იმიტომ ეგდება, რომ წითელი რო დაკარგო, შავი რო კონდეს, რომ მანქანა ერთადგას არ გეკდოს, სანამ წითელი ჩამოგივა ახალი. თავისი გასაღები შესაძებიც აქვს აქ, რაც არ ქონდა მექანიკას, იმიტომ იმას ზოგადად ადგილი მანდ არ ქონდა. დანარჩენი არ ყველაფერი იგივე. როგორც ვახსენეთ, სხვა ავტომობილებმა ეს გიგანტურმა კომპანიებმა დაიწყეს ეს ჰიბრიდული ძრავები და ეგ მუსტანგის ვახსენეთ და ყველა გადართულია ელექტროძრავებზე. ანუ რატო მოვიტანე ეგ? აი ესერტეს ღილაკს ვაჭერთ, როგორც უკვე ეს არის სპორტ ღილაკი ამ ავტომობილის, დავაჭიეთ და შევედით ფუნქციებში. ანუ ფუნქცია უნდა ავირჩიოთ ხა. ტრეკი, ავტოდრომი, სპორტული, custom, ანუ ჩვენ როგორც გვინდა ისესო დავაყენებთ რეჟიმებს და eco. ანუ кайფო, ხო? ეკოზე 500 ცხენი გვაქვს. ანუ eco რისთვის არის? ხაი ტიპები ადგნე. სხვას რო უყურებენ ამ Chevrolet-ს და იმას რო გადახედეს, აქ ამ Ford-ს რა, ეს Ford-ს შევძე. ახო დაცინეს, აი გარემოს და ბინძურება, ამ ეს დიდი კომპრესორი და მოდი რაღაც დავამზე, ვიკაიფოთ, ვიკაიფოთ და ადენ დააყენეს eco რეჟიმი, რომელიც აი 500 ცხენი აქვს. ანუ არაფერში ვარ, არაფერს ვარ აკეთებს, უბრალოდ ეკო რეჟიმი რაშევა, ცოტა სწავს. უფრო ნაკლებ გამონაბოლქვია. ესე იგი, ეს რეჟიმები, ნუ ძალიან მარტივია, როგორც ვიძახი, გილაქს ვაჭერთ, ესერტეს გილაქს, გადმოვდივართ ამ რეჟიმებში და ვირჩევთ უკვე რომელი რეჟიმი გვინდა. სხვა რა გვაქვს? ლანჩის გილაკი გვაქვს ძალიან მარტივია, და ეს დემონსტრაციით ეს გავაჩერებ. აი ეს გავაჩერებ. ლანჩის გილაკს დავაჭერ. ეგრევე დაეწერება, რომ ორმო და გასმა დავაჭიროთ, აუშვებთ, აი. უჭირავს ერთ ბრუნზე. წავიდა. ძალიან მარტივად რა, არაფერ შელოსო არ ჭირდება. მოდი პირდაპირ გეტყვით, ამის სალონზე ბევრი სალაპარაკო აღარ არის, ზუსტად ისეთივია, ეს თლიანად ტყავია, სავარძლები და აბიუკებით, ანუ ეს ჩიხოლები ყველაფერი იგივეა, დიზაინიც იგივეა, იგივე სივრცეა, ამასაც ლუქი აქვს, შავი ჭერი აქვს. ერთისუნდა კარგია, ნორმალურია, არ ვიძახიო კატასტროფა. მაგრამ იმდენი ისეთი კარგიც არ არის, რომ რაღაცეებზე ყურადღება გავამახვილო. ჰემი ესერტესგან განსხვავებით, მხოლოდ და მხოლოდ სალონში ერთადერთი შევამჩნიე რა, ანუ განსხვავებული რითია, რომ ჰელკეთია, ეს მე ჩავაქრო, რომ განახოთ ეს განსხვავება. დაკოკვის დროს ამოდის ის ბრაზიანი კატა. ძო, ჩაქრება ეგესთან, მე გაიგე რა შეიძლება.
მივედი დასასრულისკენ, კიდევ ვიტყვი, ჩემ სიტყვას ჩავაგდებ. ვიზუალურად მომწონს, მე ყოველთვის ახსენებ ხოლმე ფონიკარები, მასლკარები და 8 ცილინდრიანი მონსტრები ძალიან მიყვარს. თუნდაც იმიტომ რომ დრაგით არ ვარ აღფრთოვანებული და დრივზე ეს შეგრძნებები რომელთაც იძლევა 8 ცილინდრიანი ავტომობილები ძალიან მომწონს. ის ნომინალი და ის ხენიზალი და ის თორქი და ის ყველაფერი დაბლებიდან დაბალი ბრუნებიდან როგორც დრიფტი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ამიტომ ძალიან მომწონს. ვიზუალურადაც მომწონს. ბევრი შეიძლება იძახდეს, რომ არ მოწონს, იმიტომ ძალიან მარტივი ვიზუალი აქვს, მაგრამ ეს გემოვნების ამბავია. ეხლა გემოვნებას მე შემიცვლი, ძალიან გთხოვთ. კიდე რა შემიძლია ვთქვა? Performance-ის ასე თუ ისე დაიხვეწა. პირველი იმას ვიტყოდი Mac Performance-ში, რომ რამდენჯერაც არ უნდა დასტარტო ლანჩი, აი რამდენ თელი თხე რო ისა ტვინი უთხო ლანჩს, ეს გადაცემათა კოლოფი ისევ ისე იმუშავებს და ცეპლენია და ყველაფერი ისევ ისე იმუშავებს. ევროპული მანქანებიდან განსხვავებით. აუ აბუქსაო, სა ვეიხავსა და აი სამჯერ დაულანჩე, მოდი უნდა გავაგე. პოტენციურ მყიდველებს რაც შეეხება, პოტენციურ მყიდველებზე ბევრს ვერაფერს ვერ ვიტყვი. ძვირია ეს ავტომობილები ზოგადად. ზოგადად უფრო ბევრი ევროპული ავტომობილი შემოდის, ვისაც ამერიკული მანქანები მოწონს ასე თუ ისე. კი, ნუ 6 ცილინდრიანებზე ხა გადაობას აღარ დავიწყე, მაინც უყვართ მყიდულობენ. 8 ცილინდრიანებს მივესალმები, აი ყველანაირად მივესალმები. გასართობი ავტომობილია, ეფექტური ავტომობილია. რაღაც აგრესიულია, ძალიან მამაკაცურია. ეგეც ვახსენე, იმდენად მამაკაცური როა, შეიძლება ცოტა ხანში დაიწყოს აქციები, რომ აღარ იყოს ეგეთი მამაკაცური. ხო, რა შემიძლია ვთქვა კიდე? Ну, კითხვა ჩდება, იყოლიებდი თუ არა ესეც? კი, ვიყოლიებდი. Ну, ჩემთვის ძალიან ძვირია პირდაპირ ვიძახი, მით უმეტეს ამდენი ხაფანგი მყავს ისიც, ვინც მიყურებთ. ვიყოლიებდი, იაფათ უმე გააძროს, აი დაჟე ტრუპის სუნიასაც კი ავიტანდი, რა ლიჟბი იაფათ იყოს, რაც მაგა და 8 ცილინდრი იყოს და ფუხტუხები. სიამოვნებით ჩამოვიდოდი ხოლმე ტრეკზე, ამოვარტყავდი მეორეში, მესამეში გავერთობოდი, წავიდოდი მე ჩემ მეგობრებთან, მაკაცებთან ერთად სახლში. უღრმესი მადლობა ორივე ავტომობილის პატრონს, რომ გადმოგცა ეს მანქანა, რომ ეს ვიდეო გადაგვეღო, იმიტომ ძალიან გინდოდათ და პირველ რიგში მადლობა გადაუხადეთ პატრონებს, ყოველებს ამ ავტომობილების, რომ მოგცა იმის საშუალება, რომ ეს ვიდეო გადაგვეღო და შემოგვეთავაზებინა თქვენთვის. თქვენ მხოლოდ ის გადაგჩენიათ მუხლზე გადაიმტრიოთ ლაიქების ღილაკი, კომენტარები დაწეროთ, subscribe-ი აიღოთ და დაამციროთ, აი ეს გამოწერას, აი ეს ბევრჯერ დააჩირეთ, თესლოში გამოიწერე და ჯოჯოხეთში დაიწובה ის ადამიანი, ვინც გამოიწერა ჩვენი გვერდი და მე unsubscribe მისცა. ჯოჯოხეთში ამ მანქანასთან ერთად გავუშვებ, აი პირდაპირ ბაგაჟში ჩავაგდებ, 1-2 ტრუპს აიტანს ეგო ჩაეტიოს და პირდაპირ პირველივე რეისით გავუშვებ ჯოჯოხეთში. აი ფუჩუსთვის ეგ არა ეს არის მაინც ამერიკული ჩააქსო ეს ნიკელი საათ გაიკეთებიო ჩორვა ეს რკინის დიზელი არ ჩაასხა ცირებო ბენზინია